ძვირფასებო, ეხა გავაბრტყელე პიცისთვის ცომი. აუ, ეს არ მინდოდა. ნახეთ. რა ამუხა? ეს. ამას ვუკეთებ შენთვის. დაჭრის. არა, სასიამოვნო. არა, დახეხილი ამათ უნდათ და მაგიტო. მოკლედ, აი, ხედავთ როგორი თხელია. მერე აქ მაქვს ჭყინტი, ამ დაჭრილს მუხას ვუკეთებ. რა არის, მიეწუწა რაღაც. ტომატი რო გავხსენი, სხვანაირად მელაგა და არა უშავს. ეს ტომატია ხორცის უნელში გავხსენი, სულგუნი არის, ეს ბავშვებს უნდათ და მე ეს საერთოდ შავ პილპილსაც ვუშვები იმასთან, რა ქვია ამას? რა ჯანდაბა ქვია, მაიონეზი, ხო, და დავიწყებ ეხა აწყობას. მოვიტან ჟარონას. მოკლედ მოვიტანე ტაფა, ამით ვაკეთებ. ეხა დავდოთ ცომი. არ ვიცი აქ ეხა რას როგორ გამოვაჩენ, მაგრამ მერე გაჩვენებთ აუცილებლად. მოკლედ ასე ავწიოთ გვერდები. აი ასე. მე მირეკავ და ჩემი და, მაგრამ მე აქ ვიდეოს ვიღებ და თქვენ დაურეკეთ, მეთქი უთხარი დედაჩემს. აი ასე. ეხა წავუსმევ მე ჯერ ტომატ პასტას. აი ამას. აი ასე. ჩაუწი ეხმას ვისა ის ტელეფონი სულ რო ხელში უჭირავს. ხო გავბრაზდები დედიკო ეხა გოდეს სულ ტელეფონი გააგდე ხელიდან. იმოძრავე მეტი ბიჭო. ეს სახლშიც ქონდა. ველოსიპედი არ წამოგვიყვანია და ის სკეიტი მობეზრდა. მოკლედ ინტერნეტთან მაქვს პრობლემები, არ მაქვს კარგი ინტერნეტი და ვიდეოების ატვირთვა მიჭირს, ასე რომ გუშინ კიდე მქონდა ერთი ვიდეო, დღეს დილით რო ავტვირთე. მაგრამ ტვირთავდი მთელი ღამე, ვითომ არ იტვირთება მეთქი, მაგრამ დილით არაფერი არ იყო ატვირთული, მიირე. ნათია. გურელ ტელეფონს მიყო მომიშვენ თუნ ტელეფონშა. ნათი სწორედია. კაი, არა უშავს. მოკლედ. ეხა ესეც აი ასე, არა. მე ასე ვაკეთებ. მუხრანი მითხრა, გესმოდათ კიდევაც, მერე ავტვირთავ მაგ ვიდეოს. თუ ლიკა არ წუთქმაცა და თევრე ჩუმას იჩით გოკონა და უკვე ვამაშალე ვიდეო. ხო, მოკლედ აი ასე. აი ასე. მევტიტყნეთ, აი გაჩვენოთ ერთი წამით. ხო, კი გაცივდა ამასობაში. აი ასე გამოიყურება ეს. ეხლა პირველი გავაკეთებ მოხიტოსთვის. აი ასე. ყველი. პომიდორით და რამით არ უნდა და ამიტომ არ ვაკეთებ. როგორიც უყვარს, ისეც ვაკეთებ. აი ასე. აი ასე. საბოლოოს გაჩვენებთ აუცილებლად. ეხა სოსისებს შემოვალაგებ აგერ. აგერ შემოვიდა ეხა დიას ურეკავი, მას ურეკავ, არ პასუხობს არა. არა. ეხა ლიკა! სოსისი მინდა კიდე ამისთვის დამაკლა. ერთი სოსისი მინდა, ისიც არ უნდა. მე გამოვიტანე. სოსის გავიკვირდა მე ყოფა მეთქი ეგ. ბევრი არ მინდოდა რომ გამეკეთებინა, მაგრამ ერთი. უკეთე კაცო რენდის ხო არ არის. ჩი. ჩემთან გინდა რამე? არა, всё, ეხლა შევდება გელოცებ რა. რა. სად იქნება? იმდენიც არ ბევრით არ გამოვტენი მეთქი სოსისით და მაგიტომ არ იმავს ქენი. არ დავჭერი. და всё. ესე გამოიყურება მოხიტოს პიცა. რო გამოცხება გაჩვენებთ ამასაც. წავიღო შევდო. ძვირფასებო, დამავიწყდა სულგუნი. ჩავრთე. ხო, პერეც მომეცი, იმას პერეც მოყრილი უყვარს. ახლა იმას ჩამოვიტანე. აგერ ეგეთ ჩავდე, მომეცი. არ უნდა ეხა იმით მოვაყრი და. მოვჭრელები და მახსენე მე. აი ასე. რო ჩამოვიტანო. დამავიწყდა გუგუ ამას ჩავყრი მეთქი და სულ ეს. აი ასე. всё. მუხას უყვარს ეს მოყრილი. ვიცი, ბევრი არ იყენებს ამას, მაგრამ კიდევ ერთხელ ვამბობ, რომ აი ვინ აკეთებს, როგორ აკეთებს, რატომ უკეთებ არ დამიწეროთ, იმიტომ რომ ვისაც როგორი უყვარს, ისეთი მიირთვით ძვირფასებო, ჩვენ აი ესეთი გვიყვარს და გამომცხვარსაც გაჩვენებთ. გოგო! დედაისუნა მუცუცუნა მოგიდო? რა არის ეხა? მოგაძრო მაგ ცხვირი ბიჭო. ადა! My mom was a single mom. She raised me on her own. გასწორდი თორე ტაკი გიჩანს. Not relate, obviously. I'm not a woman. გოგო. But I can see that in her. ჭიკა. Going around to pregnant women giving them money? Yeah, pretty much. How blessed are you? გვორექ ია სიმუჩორექ. It's all the way over there. მუნორთ იაშო. So what do you want me to do? ჰა? This way so she doesn't really see it. ჯგირ მობრძანეთ. This way. Okay, go this way. Okay. Keeping an eye on you, buddy. დედას გოგო მამუნი. აი და ერთი წუთი. Getting something for a baby, maybe. შენ ვის სცემ ბიჭო? შენ ვის სცემ ბიჭო? შენ ვის ურტყამ ბიჭო? ჰა? ვის სცემ? მაგ სკამზე დაგაკლავს ლიკა. ჰა? ლიკა შემოგო და მეწონიე თათა და გიგუვიან დრუჟბაზე წომბუნდეს და ბენზინის ზეთის ეთები გუბუნდეს დაონდეს წინინდე ზდებენ. ეს მინდა გიოს რომ იცი. რისთვის? სიას რო გადაუტანოს ერთი წამი რამდენი დღეა მაგ. დედას გოგო მამუნი. შენცო გაცვიაო დედიკოო ესო. ჯინსის ზედაზე და ჩვენ ხო გვაქო ერთნაირები. ერთნაირები გვაქვს დედი? კი? რა არის მან როდევს? სად? ჩემი გოგო. ხო დედიკოს გავს? დედიკოს ხო გემხარდე? კი, უკულე რა მაჩვიალე? დედას გოგო მუხრანიმ ისე გააკეთა ნახე. არა, არ ვარგა. არ ვარგა? არა. რატო? არაა სანდო? გაწყდება ის ჯაჭვმა. დიდუ? უფ, აბა ბიჭო რომელიმე ჩამოვარდება მოხსენ იქე და მაინც. მაგიტო ავახენე ახლა ბავშვები. არ მაქვს ცოტა რა გავაკეთო. დედა უყვარს? უყვარს? მწარე ყოფილა ხალხო აქედან ჩამოვარდი გუშინ. ჩამოწყდა და იმდენად მწარე ყოფილა, ერთხელ დედაჩემი ჩამოვარდა, ორჯერ ანა მარია. წამოდი პიცა გამოვიტანოთ.. მოკლედ, ძვირფასებო მუკიტოს პიცა გამოიყურება აი ასე. აი ხეთ. აი უყურეთ როგორი თხელზე თხელია, ქვემოთაც გამომცხვარია. აბა ვნახოთ ეხა დავჭრათ და როგორ მოიწონებენ. ეხა ძვირფასებო დავიწყებთ მე მეორე საწყობას უცებ. გაიწიეთ და არა მიქენით კაცო. დედა ღირსი ხართ ეხა ეს რო გაფუჭდეს. ე აი დედა მიუშვი და. არ არის ეს, არ ვარგა ეს, ვსო. აი გამოვიტან. არ მინდა ამ ცომს ამ იმას ვიზამ უცებ. რა არის გოგო, არ გინახია სოსისი, ეხა არ ჭამე? აი აი უშავს რა ქნას. ბავშვია პატარა. კაი, მოკლედ გავაბრტყელებ ერთი წამით ძვირფასებო. მოკლედ ისევ ის გავაბრტყელე და დავდე. დასხელში კიდე რამეს რო გააკეთებ ადამიანი. ჯერ ტომატი ხო, ჯერ ტომატი. აი ასე. დაგედო შენ არ გაცალკებოდი. რა? ეი ეს ქოთნაზე. ღმერთო დიდებულო. ხო ჭამა? აი გოგო რა არის ბავშვია და რა ქნას ნა? რა ქნას და ეხა დადებულიც მექნებოდა იქ და მალე გამოცხვებოდა. არა უშავს. მალე გამოცხვება, არავინ არ კვდება ეხა. კაი, ისე ყოფა. ამას კიდევ ის ლიკა, ის წყალი აადუღე. ე. ხო, მერე? და ის დაამატე და ვსო, ან და ადუღებულია ის. პომიდორის საწებელი გექნება. აი. აი ისე წყალი დაგჭირდეს ამისთვის. ჰა. ხო დედა. რა გინდა დედა? აფხეს რო ჩანს. კაი, რამდენი ასია? დედა მაგის. კაი. ეს რა კაია? კაი, გამოდი. პიცის მასტერ. აბა. ე, ჯერ გამომცხვარი ნახე? რა ეს არის? ცალია დედიკო. ეს არის ერთი. ის რა არის და ჩემი სოუსია. მამი, რა, დიდი. რა. კაი, მანიდე ეხა იყოს ერთი წამი იმას გავაკეთებ. დავუდე იქითაც არის. მაწონი აქვს? რა მაწონი გოგო? მოდის იყო მაწონს უკეთებდნენ. მაწონი გავუღორდი შენ. არა დედა მაიონეზს გავუკეთა ჩორნი პერეცი. მე არ ვიცოდი ეგრე და აწი ესე გავაკეთებ მე. ტომატი? ტომატი აქვს მანი და ვერ ხედავ ეგერ. დაიცა ეხა ამასაც დავჭრი და რა არის მამიდა? გახეხილი ყველი. ახლა სულგუნი მოვაყარო. გლომად. ო მე მიყვარს ამის მოყვა. ჩვენებან ისიც უნდა? აგერა. ცოტა ზემოდან. პერეც პერეც. ეს. ესეცაც. აგე პერეც. ეხა ცოტა პერეცა ამასაც შეგახედებთ არაფერი განსხვავება არ აქვს. ის არის რა ქვია უბრალოდ მუსიკა გოდერძი შენ ხარ მაგი ბიჭო. ცხელი არის. აი ასე. მამი ჩადე? კაი, ეხა ეს დავჭრათ და გაჩვენოთ. მოკლედ, ძვირფასებო, ეხა დავჭრი ამას და გაჩვენებთ თუ როგორი თხელია ჩემი პიცა. მე არ მიყვარს კურივით რო არის. ასე რომ ხო, ეხა ისევ გამლანძღავს ვინც ხარ. მარტო შენი გაკეთებული მოგწონსო, მაგრამ სადაც გინდათ ნახეთ ძვირფასებო, არავინ არ აკეთებს ამ სისხო ცომით და მერე პიცას და თან მერე ვნახე მე რა და ეხა ვერ ვიტყვი, მაგრამ მაინც არ იყო არც ლამაზი, აი უყურეთ? აი ამას უყურეთ. ბოლოებში ყველა მიცით რომ უნდა ცოტა, აი აქ. მაგრამ აი ამას უყურეთ. აი ესეთი უნდა იყოს პიცა, იცის თათული. ხო და არ უნდა გალანძღოთ იმის გამო, რომ აქ დადე მაგიდას და მუხას აქ იმას ვიზამთ, ამას ბავშვებს, იქ, ამას ბავშვებს გავუყოფ. ცოტას გასინჯავენ ცოტას. ბატონო სიძე. გაგეძინა? სიძე. ეს ცომი არის ლიკას გაკეთებული ჩემი იმით რეცეპტით. რასაც მოგართვებს. ასე რომ, აი პროსტა ნახეთ, ერთი გვაჩვენა და მარტო ერთი იყო ისეთი თხელიო რომ არ თქვათ. თან ნახეთ აი. ნევროს არის აი, აბა დაუძახე ეხა ბავშვებს და გასინჯონ. ჰა. მეორე ცხრება. ეხა მუკიტო, თუ არ მოგეწონება, ეგეც თქვი. ბავშვებო, აქეთ მოდით. გამისინჯე, აბა როგორ მოგეწონება? ეს არ არის რო აკეთებ ისეთი. რას ქვია, ჯერ არ გეჭამიან, არ არის რო აკეთებ ისეთი. პიცას ის არ ჭამს. ის არ არის მეთქი მაგრამ არა. მოგეწონა? გეგამ არა. გუშინ ვიღებდი მეგონა გოგო კექსის და შენი არ მქონია ხო, კაი, გეგამ ყველიანი არ უყვარს. არ მოგეწონა მუხა? არა უშავს. არა უშავს, არა უშავსო ხალხო. მაგარია. რატო? ასეც აკეთებდი შენ? რატო? იგივე აქვს, ოღონდ ამას ჩვენი პამიდორის წვენი არა აქვს, ტომატი აქვს. დამიწონა მოგედო, დამერხა ხალხო. ლიკა გასინჯედა? მიდი და ის გამოცხება კიდე მანამდე. არა, მაგრამ მართლა მოგეწონა? მე პიცა მიყვარს. თქვენ ყველანაირი მოგწონთ, ისიც მოეწონა იმან. არა, მე ყველანაირი არ მომწონს. აი, მაღაზიაში რომ ყიდიან დიდად ეგენი არ მიყვარს. არა, რო აკეთებ და ისეთი არა. ბულგარულ და რაღაცებს რო ამეტებდი ის გინდოდა? ჭამე. კაი რა ბიჭო ეხლა. ჭამე. სიმართლეს თქვიო და მე. კი, სიმართლე კაია. იმათმა ჭამეს? ჭამეთ? როგორი იყო? ე გოდე მოდი. გოდე მოგეწონა დედა? ე გოდე მიდი. კაი დედიკო ეხა ცხვება. მიდი. აიღე გოდე. ცხვება ესენი მოვიდნენ. ცოტა დარჩა ის თუ პირველი პიცა რომელიც ასეთი გემრიელი არა, მწარეა. ეს ვისია? ჭამე დე, მოატეხა ლიკამ ცოტა. არა, მწარეა. რავი, არა, მწარე. ო, შავი პილპილი რო აქვს. ყველაზე პირველი პიცა რომელიც სახლში ძალიან გემრიელი. ყოფილა. კაი, მთავარია ბავშვებს მოეწონათ. რა მოკიდო? არ მინდა. რა? ის არ უყვარს, მე დამისხი ლიკა ის მე. რა არის? მე შენ ხელს ნუ იმან შემი და წესიერად ცოტა. მოგეწონა მართლა მამიდა. კიო. გოდეს ისინი ჩამოვკიდე აქ გაშრეს მეთქი ეს ჩართული იყო და. რა დატვირ? კაი. არა, ჩემი შავა. 10-დან 9 მილიონი. კაი ბატონო. რა 10 მილიონი. მე და მოხიტოს გაგვიმარჯოს, ჩემ მოხიტოს. იდო სწორედ გეუფარე. ა დედი? ა დედიკო დალია. ოღონდ ის ჭქა არ დაგივარდეს ხელიდან დედ. მეორე პიცა მი მ დ ა. ის მთლიანად თქვენია ბავშვების. რომელი? იეს! გახეხილი იმით მუხრანის არ უყვარს. არც მე არ მიყვარს. გოდე? მე ჩემი თამაშიც მუკიტო ეს რა კაია დიდი მუკიტოები რო შემოვიდნენ. ჩავწერე ეგ, ხო დედა. კიდე გინდა დედიკო? გამოცხება მალე. მიდი აგერ დალია. გადაქცა დედა. შენ სხვა ჭიქა გამოიტანე იმის ნალევი თაცი ვერ დალევ. ვერ ჩემი ნალევი. რატომ დაემიჭონე ბიჭო, ჩემი ბიჭო. 15 მილიონი. 10-დან 68 მილიონი. არა 70 მილიონი. ადას, ადას. აბა ვეწომი ღუნ. კაი, არ უნდა ესე იგი. მურაბაიანა. ვერ გამოვალ აქედან. ჩინელები. რა წუთუ ა? ო, შავი პილპილი აქვს მოყრილი და. აი ამ რაშია? რა, მარილი აქვს ბევრი? შენი ბრალია მუკიტო. რატო იცი? თქვი და აბა რატო? ო გეხვეწები თქი. თქვი და რატო? რა? მიყვარვარ ხო? გიყვარვარ არა, მე რომ ვაკეთებ, უნდა თქვა რომ მე მიყვარხარ თქო ძალიან. არის? ო. რა? რატო ამ ლაშე? ჩემი ჩიკა სად არის? წმინდური კაცია ეს. ბევრი პილპილიანი არ ჭამო. მიდი აიღე. მოდი, გასიდოთ. კინოა ჩართული, ის მოდეს იქნება ხმა, მაგრამ აქ სერიალები უყვართ. ესეც კაია. ისე იგივე აქვს მამიდად, აბა რა იქნებოდა. ხო გითხარ, მოკლედ, ჩაუწიეთ ხმა. ბავშვებს უფრო მოეწონათ ვიდრე მუხას. ეს უფრო გემრიელია. ეს უფრო გემრიელია? კაი მან იყოს. გიო. ერთი ნაჭერი გოდემ მოუტანა, ეგერ მეორე. ყოჩაღ ხმა, ა? გოდე მე რამდენია დე? მარტო მეორე. ის წინა არ ითვლება? მარტო მეორეაო. მესამეა, მესამე. ჩემთვისაც მესამე. წინა დიდი ნაჭერი არ მოგეცით მთლად? ე იმას უყურე, ის. კაია, მთავარია მოეწონათ ბავშვებს და მუხრანისთვის მარილიანი იყო, მაგრამ ეს ძალიან გემრიელია ხალხო. თან ნახე მთელი შავი პილპილიანი იმას აუღია, რა ქვია, გიოს. ბევრი შავი პილპილიანი. მამ. იმიტომ რომ კარემო. მამ, ჩემ პიცერია გახსნი. ყველანი არ უკეთესია მეორე. ო, გასინჯე და. მამი, იმას გახეხილი იმით არ უყვარს. პიცერია გახსნი და ადამიანები ჩემზე იყოს. აბა. მე მოგიყვან სტუმრად. სკოლაში წაიყვანე მეტი. მე ჩემი ოცნება არის ჩემი კაფე რომ მქონდეს. გაიკეთე და მე დამხმარე დამიყვანე. მე გიყიდი მამ. არ გინდა? ეხმარ მოვჭარო. ჩემი კაფე მინდა. ჩემ ბიძაშვილი იყო. მალულად მივუშვირე თორე გაიქცევა. მომკლავენ მუხრანი რატო აგდია მან შენი ფეხსაცმელი. მე დავდე გასაშრობად. აიღო დროზე. ჩუსტები. მუკიტო. სელა მოლცი გოგო. დედიკო. ხო დედიკო. ჩვენ ნიჩაბი არ წამოგვიყია? არა. ეგერ არ არის იქ ნიჩაბი დიდი. ხო, მუხრანი ჩაუწიე. კექსი დაგვავიწყდა ხალხნო, კექსის მირთმევა და ეხა უნდა ვჭამო მე. გავალ და მივირთვა უნდა კექსი. ძალიან მაგარი გამოვიდა ორივე მართლა მუხრანი მარტო ის ჭამა. ხილით რო გავაკეთე მე და ხილით ვჭამე მე. მეორე შავით არ უჭამია, მუხას არ უყვარს შავი და. არც მე. მაგრამ მაგარია ორივე. ორივე ერთმანეთზე უკეთესი იყო მართლა. ყველაზე ცუდი ის იყო მაგალითად კექსში, რომ აი ის ხილი. რომ ჩავიდა დაბლა. იმიტომ რომ მერე ის ზედაპირი ლამაზი არ ქონდა მთლად. აი მშავს ხო არ ქონდა ხილი და უფრო ლამაზი ამოვიდა. იმისი ნაწილი ამოვიდა ლამაზი. დადა. ხო დედიკო. მე არ მინდა და როდის იყო პიცას ვჭამდი? პიცას ვჭამდი. არა დე. ქცივა? არ ქცივა? მამას მიეცი გაიხადე და. არა, ჭამ. ჭამე დედა, მამამ ჭამა, მამას გახეხილი სოსისით არ უნდოდა და. პიცა უნდა ჭამოს, ასე უნდა გადაკეცო. მაიკა გაცვია უკუღმა, დედიკო მოგიკვდეს შენ, დედი. მაიკა აცვია უკუღმა ჩემ შვილს. როდის ქონდა ეს ძალიან დიდი კაი ანუ დატოვა. როდის ქონდა? ძალიან დიდი დედას დედიკო არ დასვა ის ჯინსები დე. არ დავშვალე. მამას მიეცი, კარგი დედა? ეს არის გადასვლა.. დეიდას მეძახის ჩემი შვილი, ხალხნო. დეი, დეი. დედიკოს მაგივრად. აბა რა დარჩა ვნახოთ. აბა რა დარჩა ვნახოთ პიცისგან. ბევრი დატოვეთ პიცა? ხო, ბევრი დატოვე სავსე. ჰა? მე ნაჭერ ერთი გეჭებ ასე იგი. მართლა მაჩვენე. მანდენი ბევრი ჭამია. ყველა მორჩა, всё. დამთავრდა. ბრავ, ყოჩაღ. მუხლანი არის ოხერი. საღამომდე კი ვიცით რა ქრეს. всё, საღამომდე არაფერი არ მინდა. მუხლანი. შენ ხარ ოხერი, კარგი? მუს ფუფო ოხერია, იმედია ეხა იმ მუსიკის ხმას იქ YouTube-ი არ იმას იზამს. ეხა როგორ უნდა წავშალო, წამები. რას თქვი ეს რა არის? და ეს ჩემი იყო, ხო? კი დედა, მე მგონი. მე მაგას ჩემს ხომ მონიჩ ოღონდ სადა არის თორე? წავედი ეხა დაგემშვიდობებით. ბედნიერ მშვიდობიან დღეს გისურვებთ ყველას. ამ ვიდეოს როდის ნახავთ არ ვიცი, მაგრამ შეძლების და გვარად მე ვტვირთავ. ადი ზევი და ადი. ოღონდ ჰა? ო. ზევი და ატვირთა. ვერევი. თათია. წავედი. ბედნიერად.